შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა პერუსა და კოლუმბიაში დაგეგმილი ვიზიტები გადადო. მიზეზი სირიაში ქიმიური იარაღის გამოყენებასთან დაკავშირებით ვაშინგტონის საპასუხო ნაბიჯების განხილვაა. პრეზიდენტი ტრამპი არ დაესწრება ლიმაში გასამართ ამერიკის სახელმწიფო და მერვე სამიტს. ასევე არ გაემგზავრება კოლუმბიაში, როგორც ეს ადრე იყო დაგეგმილი. პრეზიდენტი შეერთებულ შტატებში დარჩება, რათა პირადად გააკონტროლოს ამერიკის პასუხი სირიაში განვითარებულ მოვლენებზე და ყურადღება მიაქციოს მსოფლიოში მიმდინარე პროცესებს. გავრცელებული ინფორმაციით, შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ტერეზა მეისთან და ემანუელ მაკრონთან სირიის საკითხთან დაკავშირებით კონსულტაციები უკვე გაიარა და შესაძლოა სამა სახელმწიფომ სირიაზე ერთობლივად მიიტანოს იერიში. ვარაუდობენ, რომ მოკავშირეები იერიშს კვირის ბოლომდე მიიტანენ. ერთ-ერთი ვერსიით, მხარეები განიხილავენ შესაძლებლობას, რომ იერიში არა შეერთებულმა შტატებმა, არამედ საფრანგეთმა განახორციელოს, რადგან საფრანგეთის პრეზიდენტს სამხედრო ოპერაციის დასაწყებად პარლამენტის ნებართვა არ სჭირდება. ანალიტიკოსები აღნიშნავენ იმასაც, რომ დონალდ ტრამპს ნაციონალური უსაფრთხოების საკითხებში ახალი მრჩეველი ჯონ ბოლტონი ჰყავს, რომელიც სირიის და რუსეთის წინააღმდეგ მკვეთრი ნაბიჯების გადადგმის მომხრეა.